მოგეს ამ მიმეგობრებო. გისურვებთ კიდევ და კიდევ ერთხელ თავშიც წარმატებას, ბოლოსში წარმატებას ამ ფორს მაჟორულ სიტუაციაში ჩვენ ყველანი ერთად ვართ დისტანციურად, მე ვცდილობ თქვენ დახმარებას და მინდა რომ იაქტიუროთ, დამანახოთ რომ თქვენ ეს გჭირდებათ, რომ ეს გამო ესენი არ შევწყვიტო მე ეს ლექციები, ამისათვის უნდა დავინახო რომ გჭირდებათ და ყველა არ ვიღლები მე თქვენთვის. ვცდილობ ძალიან მოკლედ ისეთი კომპაქტურად გაგიკეთოთ ეს ყველაფერი, რომ თქვენთვის გასაზრებელი იყოს, მაგრამ თუ რა თქმა უნდა რაღაცა შეკითხვები არის და გაუგებარია ხო მეგობრებო, არ მოგერიდეთ შეკითხვებში დააწერეთ, ნუ გეშინიათ მე, იმიტომ ვარ რომ ეს ინფორმაცია გადმოგიტანო და ჩავდო თქვენს თავში. მოკლედ ჩვენ ვილაპარაკეთ წინა გაკვეთილზე. აბა გამახსენეთ რაზე იყო საუბარი, მითხარით? ო, შუმერებზე იყო საუბარი, შეწირაბი ლექცია, ვიდეო გაკვეთილი შუამდინარულ სახელმწიფოზე. შუამდინარი შეგახსენებთ რომ არის ევფრატსა და ტიგროს შორის და ეხლა კიდევ ერთ შუამდინარულ სახელმწიფოს შევეხებით, რომლებიც საკითხებში არის შეტანილი თქვენთან. ეს გახლავთ მეგობრებო ბაბილონის სახელმწიფო. რაც შეეხება ბაბილონს, ესეც შუამდინარულია, როგორც უგეთარდა. რახან შუამდინარულია, ესე იგი ევფრატსა და ტიგროსის ტერიტორიაზე ეს ლაპარაკი და მის ჩამოყალიბებაში ამ ორმა მდინარემ ძალიან დიდი როლი შეასრულა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, სად არის შუამდინარეთი დღეს, რა სახელმწიფო ხდება იქ ძირითად, რა თქმა უნდა ერაყის სახელმწიფო გახლავთ. ეხლა ბაბილონი მეოცე საუკუნეში, ძველი წელთაღრიცხვის მეოცე საუკუნეში ლაპარაკი, როდესაც უკვე შუამდინარეთი შეხვდა გაპარტახებული, განადგურებული აი ამ საუკუნეს. ამას დაემატა ის, რომ არაბეთის ნახევარკუნძულიდან, ეს არის შუამდინარეთის უფრო სამხრეთ აღმოსავლეთით, იქიდან შემოვარდნენ გაგიჟებული ამორეველი ტომები, არ ვიცი რამ გაგიჟეს ხალხი, შეიჭრა შიგნით და დაიმორჩილეს ეს შუამდინარეთის ჩრდილოეთ ეს ქვეყანა, რა, ეს შუამდინარეთის ქვეყანა, რაც კი უფრო ცოტა ტერიტორია. და პატარა ტერიტორიაზე, ეს პატარა ტერიტორიაზე გაჩერდნენ მერე, დაანებეს იმათლდე ხო ძარცვას და გაჩერდნენ და აქ ახალი სამეფო დინასტიას ჩაუყარეს სათავეში და ამ სამეფო დინასტიამ ტახტი დაედგა ქალაქ ბაბილონში. ბაბილონი აკადურად, ჩვენ წინაზე აკადურად ვლებოდა, აკადურანაზე ნიშნავდა ღმერთების კარიბჭეს. ძალიან საინტერესო არის რატო, ხო? იმიტომ რომ ფიქრობდნენ რომ აქ შედიოდნენ და გამოდიოდნენ ღმერთები. ეს ქალაქ სახელმწიფო გახდა ცნობილი ძველიდანვე, იმიტომ რომ ძალიან კარგ ადგილზე იყო, ხელსაყრელ ადგილზე. ყველა მხრიდან, თუ ვისადმე მიდიოდა დასავლეთით, აღმოსავლეთით, სამხრეთით, ჩრდილოეთით, სამხრეთ-აღმოსავლეთით, სამხრეთ-დასავლეთით, არ ვიცი, ყველაფერი, ყველა გზა აქ იყრიდა თავს და ყველა კუთხის ხალხი აქ იყრიდა თავს და იმიტომ აქ ძალიან ბევრი სიმდიდრე გროვდებოდა და ამანაც ხელი შეუწყო მის შემდგომ განვითარებას. იყო ასეთი ეგრეთ წოდებული ღმერთი, კერპი თუ რაღაც ჯანდაბა, მარდუკი და თვლიდნენ რომ ეს მარდუკი ფარავდა ამ ბაბილონს და რომ არა მარდუკი მას არაფერი არ ეშველებოდა. მოკლედ ეს დინარე ევფრატზე იყო დაარსებული. ახლა ჩვენ ისეთ ლაპარაკობ დინარეზე იყო დაასახლებული, დაარსებული, ესე იგი ნიშნავს რომ წყალში იყო ქალაქი. Ну, დინარის ნაპირზე, იქით აქეთ ხარეს იყო, მოკლედ დაარსებული და შემდგომ გაიზარდა, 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 გააძლიერა და გახდა დიდი სახელმწიფო. და განსაკუთრებით სიძლიერეს მიაღწია მან, როდესაც აქ მეფობდა მეფე ცნობილი მხედართ თავარი სარდალი ჰამურაბი. ჰამურაბი ძველი წელთაღრიცხვით 1792 წლიდან ძველი წელთაღრიცხვით 1750 წლამდე მეფობდა ეს კაცი. ჰამურაბი ძალიან აღარა პატარა ბიჭი იყო, ტახტზე რუავი, პატარა ხა, ნუ 10 წლის არ იყო, მაგრამ ნუ ახალგაზრდა კაცი იყო, დიდ ტახტზე რუავი და სამეფო ბაბილონი ნემნა სისუსტისგან იყო წასული და გარშემო იბზოდნენ სხვადასხვა ქალაქს სახელმწიფოებრივ ხოცავდნენ. ამათ შორიდან უყურებდა არც კი ჩარეულა მათ ამბებში, პირიქით მათი დაპირისპირებით ისარგებლა რომ ისინი ერთმანეთს ხოცავდნენ. შემდგომ რამდენიმე ერთგულ მოკავშირეს შეუერთდა და თითქმის ყველა შუამდინარული ეს ერთმანეთზე დაპირისპირებული სამეფოები დაიპყრო. შემდეგ ის მოკავშირეებიც მოაყომარა, იმდა ყოველ თავი წაცალა ყველას, ვინც დაეხმარა მას, მოკლა ანუ ისინი, გაერთიანეს შენი ბაბილონი ქვეყანა და გახდა თავი გამოცხადა ოთხივე მხარის მეფეთ. ამის შემდეგ ენერგიულად მოქმედებდა ეს კაცი, მაგრამ ყველაზე მეტად ეხა ბევრს ვილაპარაკოთ, განთქმული იყო ეს კაცი თავისი კანონებით. პირველი კანონმდებელი მეფე იყო, ანუ ადამიანი მეფე, რომლის დროსაც პირველად დაიწერა დაწერილი სახით კანონები. ძველი წერტაც მეოცე საუკუნის წარმოიდგინე, ნუ ამხელა ამბავი, რამხელა დიდი ხნის წინანდელი ამბავია, მოკლედ ეს. მაგრამ ეს კანონები კი არ შემოგვინახა, რომ ეხლა ამ აბიტურიენტებმა ნახონო და თვითონ უბრალოდ მეცნიერება ნახეს მეოცე საუკუნის დაწყისში და ქალაქი სუსა გათხარეს და იქ იყო ეს ყველაფერი ბაზალტის დიდ სვეტზე იყო ამოკვეთილი და შედგებოდა 282 მუხლისგან საოცრად ყველაფერს აწესრიგებდა. Ну შინაარსი ასეთი იყო, მცინარი დანაშაულზეც კი ძიმე სასჯელი იყო, მაგათ უკი მოგალაგეს ხვისი ბაღიდან ხეხილს მოიპარავდა, მას ხელს მოკვეთდნენ, კაცად ისჯებოდა ექიმი რომელიც ვერ შეასრულდებოდა პირობას, ვერ განკურნავდა ან ზიანს მოუტანდა სნეულს.
თუ მიწათმფლობელიდან მოიჯარე გლეხი დროზე არ გაწმენდა არს, ან არ გაამაგრებდა ჯირბის და ამის გამო მის მეზობელს ზიანი მიადგებოდა, დიმე იყო მისცეთ სახდელი, ვალის გადაუხდელობისთვის მკაცრად ისჯებოდა ადამიანი, სამი წლის განმავლობაში თუნდა გამხდარიყო იმის მონა, ვისიც ვალი ქონდა აღებული და მოკლედ ძალიან მესეთი კაცი იყო. მაგრამ ხამრობის შემდეგ ნელ-ნელა დაქვეითებისას დაადგა სახელმწიფო, მაგრამ ძველი წელთაღრიცხვის მეშვიდე საუკუნეში, როდესაც მეზობლად ასურეთის სამეფო დაარსდა და ასურეთ ჩვენ შემდეგში განახლდა კიდევ, ხელახლა იწყებს ბაბილონი გაძლიერებას, ამჯერად მეზობელი ქალდეველი მეომარი ტომებისაგან ტომებმა დაიწყეს ბაბილონის მართვა. ამ პერიოდს უწოდებენ ისტორიაში ბაბილონის ახალ სამეფოს, ანუ ქალდეურ ბაბილონსაც უწოდებენ, ახალ ქალდეველები მართავდნენ, განსაკუთრებით გაძლიერდა ის მეფე ნაბუქოდონოსორის დროს. აბა გამიმეორეთ, მეფე ნაბუქოდონოსორი რა ამხელა სახელი მთლი აკვეთის ხელავს, მაგრამ რა ოქნა თუნდა დავიმახსოვროთ მეგობრებო. მოკლედ ის იყო ამშენებელი, დამპყრობელი მეფე, განადგურა საზღვრები აღმოსავლეთ კავშირის შეკრა მიდიის მეფესთან და იმისათვის რომ კარგი ურთიერთობა ქონდა მიდიის სამეფოსთან, მიდის ასული შეერთო ცოლა და სიმამთან მოაგვარა მე ურთიერთობა. შემდეგ რამდენჯერმე ილაშქრა პალესტინაში, ისიც ჩვენო პალესტინაში მდებარეობს და ისრაელის და ისრაელის დაიპყრო ქალაქი იერუსალიმის დაიპყრო, ეს ხდება 587 წელს, ანუ მე-6 საუკუნეში, გაასწორა რასაც ჰქვია მიწასთან და ებრაელები წაასხა ტყვეობაში და ბიბლიაში არის ის აღწერილი როგორც ებრაელთა ტყვეობის ამბები. ესე იგი ბაბილონთან დაკავშირებითაც ასეთ თავში არ მითხავს, ეხლა ვიტყვი საკვანძო საკითხები არის, ესე იგი რა ის თუ სად მდებარეობა, რომელ ატომებ მდებარეობდა, რომელ ატომებმა დაარსეს, ვინ იყო მისი ფარველი ღმერთები, რა იყო თვითონ რას ნიშნავდა ბაბილონი, რომელი მეფის დროს გაძლიერდა, რით იყო გამორჩეული ეს მეფე, შემდეგი სიძლიერე მის ანუ რას ნიშნავს ქალდეური პერიოდი, რომ იყო რომელი პერიოდი არის ამ ქალდეურ პერიოდში, რომელ მეფემ გააძლიერა, ну ეს იქნება ძირითადად ბაბილონთან დაკავშირებული საკითხები. ასეთი იყო ჩვენი ეს შემდეგი გაკვეთილიც. კარგად ვზანდებოდეთ ჩემო ძირფასო მეგობრებო, მე გისურვებთ წარმატებებს როგორც მეცადინეობაში, ისე კორონასთან დამარცხებაში, თუმცა კორონა ერთდროულად უნდა დავამარცხოთ, ისე როგორც ერთდროულად მეცადინეობთ. დროებით ჩემო მეგობრებო.